ლაშა. ხო, მამა, გისმენ. დედა შენმა მითხრა რომ ძალიან ცუდად იქცევი. და ოთახსაც არ ავაგებ. რის გამოც ვფიქრობ, რომ პასუხი მოგიტყვა. არა, მამა, გთხოვ, წუხვა, რაც მოხდა გეხვეწები. წუხარება? წუხარება. ძალიან გვიანია, ჩემო შვილო. არა, გთხოვ. ახლა კი დატრიალდი მალე ზურგით. პასუხი უნდა აგმო. აია. პასუხი უნდა აგმო ამ ყველაფერზე, რაც დედა შენს აკადრებს. აია. რატო გაჩერდი მამა? არ იდარდო შვილო დაალაგე. უფრო ძლიერად დამარტყი. გამტყიპე. შიო, შიო, არ გამამათრახე. დამსაჯე. მე დავალაგებ ყველაფერს.